მეცნიერ ქალთა და გოგონათა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გენდერული თანასწორობის მუდმივმოქმედმა საპარლამენტო საბჭომ ღონისძიება გამართა. ღონისძიება სხვადასხვა სფეროში წარმატებული ქალი მეცნიერები, მათ შორის მოღვაწე ქალები დაესწრნენ. ეღვინე ქალბატონებმა მათ მიერ წარმოებული პროდუქცია წარმოადგინეს. მეცნიერ ქალთა და გოგონათა საერთაშორისო დღე 11 თებერვალს აღინიშნება. მთავარ მიზანს მეცნიერი ქალების წახალისება და განათლებისათვის მეცნიერები სხვადასხვა სფეროში თანასწორ უფლებიანობის ხელშეწყობა წარმოადგენს. გენდერული თანასწორობის მუდმივმოქმედი საპარლამენტო საბჭო წელსაც აქტიურად არის ჩართული ამ კამპანიაში. ხოვისმინე თავის გამოცდილება, ის საჭიროებები და ის მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ასპექტები, რომელსაც თვლიდნენ, რომ ჩვენთვის უნდა გადმოიცათ. ამავდროულად საინტერესო იყო, რომ ეს შეხვედრა გაერთიანდა ქალი მეღვინეების ასევე მონაწილეობით. მეღვინეობა ერთ-ერთი ასე ვთქვათ მეცნიერება არის მათ შორის და ქალები, ვინც ღვინოს აწარმოებენ, თავიანთი ინტელექტუალური რესურსით ქმნიან ახალ უნიკალურ პროდუქტს და ნამდვილად საინტერესო შეხვედრა გამოვიდა. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ღონისძიებების მოწყობა. მოგიხსენებათ, საქართველოში ძალიან ბევრი წარმატებული ქალია და ზოგადად მსოფლიოში მეცნიერება ქალებმა შეცვალეს ნამდვილად სამყარო და ჩვენ დღევანდელობა ნამდვილად სასიამოვნო გარემო მოუწყეს ქართველ მეცნიერებს იდეების ურთიერთგაზიარებისათვის, პრობლემების განხილვისათვის და წარმატებული განვითარებისათვის მომავალში.